საქართველოში მათემატიკის ოლიმპიადა BG Generation 2012 იწყება. ოლიმპიადა საქართველოს 5 ქალაქსა და 59 მუნიციპალიტეტში ჩატარდება. კონკურსში მონაწილეობას მიიღებს მეორედან მეთერთმეტე კლასის ჩათვლით 10,000-მდე მოსწავლე. ოლიმპიადა საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს მხარდაჭერით ტარდება. კონკურსი სტარტს 20 მაისს აიღებს და 10 ივნისამდე გასტანს. იმისთვის, რომ ახალგაზრდები იყვნენ წარმატებულები, ისევ რასაც ისინი იღებენ სკოლებში ან უნივერსიტეტებში, აუცილებლად უნდა გამოავლინონ სწორედ ესეთ ოლიმპიადებში და არაფორმალური განათლების ისეთ საკითხებში, როგორსაც ეს ორგანიზაცია ატარებს. ჩვენ გვყავს დაახლოებით 200-მდე პარტნიორი ორგანიზაცია, ერთ-ერთი არის ეს ორგანიზაცია და ვფიქრობ, რომ ძალიან წარმატებით დამთავრდება ყველაფერი. ოლიმპიადის განსაკუთრებულობა იმაში მდგომარეობს პირველ რიგში, როგორც ვახსენე, ეს არის მასშტაბურობა, რომელიც ყველაზე მასშტაბური ოლიმპიადაა, რაც კი ჩატარებულა საქართველოში, აგრეთვე გასწორების სისტემა არის ძალიან ტრანსპარენტული. აგრეთვე ჩვენ გვაქვს პრიზები, რომელიც ახდენენ ბავშვების სტიმულირებას და ეს პრიზები ისე არის შერჩეული, რომ ხელი შეუწყო ამ ბავშვების ნიჭის კიდევ უფრო განვითარებას.